방법 인간인데 쭈만두개나 막 쭈만두개나 막힌 목발을 묶을도 없어. თავმჯდომარეები და მერობის კანდიდატები აპროტესტებენ, რომ ბღუჟა, როგორც ეკონომიკის მინისტრი თავი მოსწონა, რომ ბღუჟა ფულები ამოიღესო, აი ასე ბღუჟა ბიულეტინები იქნა ჩაყრილი. ეს უბანი უნდა დაიხუროს და საერთოდ თოთში არჩევნები უნდა დაიხუროს ყველა უბანი, იმიტომ რომ მოხდა, ესე იგი, უპრეცედენტო გაყალბება თოთში. გამოყენებული აბსოლუტურად ადმინისტრაციული რესურსი, ადამიანი დამლაგებლიდან დაწყებული, ჩინოვნიკი მაღალ ჩინოვნიკამდე დამთავრებული, თუკი სადმე ვინმე მუშაობს, ყველა რესურსი, ყველა მანქანა გადაიღეთ ხალხო. უბნებში ასეთი მობილიზება არასდროს არ ყოფილა. ესე უპრეცედენტო რამ მოხდა ამ ფოთში, არასდროს რო არ მომხდარა ისეთი. რა თქმა უნდა, ფოთში არჩევნები გაყალბებულად უნდა ჩაიწყო. არ ცხვენიათ ფოთელებს, არ ცხვენიათ, არ ცხვენიათ არაფრის. რა გინდათ ასეთი მოგება, რა? და ამას ეძახი თქვენ მოგებას, ხო? ინფორმაცია მოგაწოდეს ამოგიდან, რა დარგვა იყო და უკვე ჩვენ დაიწყო დილიდან. ყველა რესურსი კუბში აყვანილა, ყველა რესურსი გამოყენებულია ფოთში. ყველა მოსამსახურე საჯარო და ყველა სამსახური დამლაგებიდან დაწყებული, უფრო საფრთხე დამთავრებული, აბსოლუტურად ყველა მობილიზებულია. მობილიზებულია ყველა სპორტსმენი, ყველა ბიცეპსიანი, ახალგაზრდა, ვინც კი ყავს მარშრუტკები, რომლებიც სომხურ კარუსელს მთელი დღის განმავლობაში ახორციელებენ და ეს ფინალი.
აიღეს, აი ესეთ რომელი დემოკრატიაზე ვლაპარაკობთ? და საერთოდ რაზე ვლაპარაკობთ? მე ეს არის არჩევნები? ეს არჩევნები უნდა ჩაიშალოს. მე ჩვენ ვეცდებით ოპოზიციური ძალები, რომ საერთაშორისო ორგანიზაციას მივაწვინოთ, ხა? ეს არის შეურაცხყოფა, გინება, ეს არის. აი შემდეგ უკვე დაპირისპირება მოგივიდეთ კომისიის თავმჯდომარეს, ვაპკარებთან მიდექი და როგორც კითხვა, რომ სამრაუდო ნასვამი ვიყავი, იმიტომ რომ საკმაოდ შვიდი ადამიანი ვარ. მე ფიქრობ, რომ თავმჯდომარე ნარკოტიკული ნივთიერებების გავლენის ქვეშ არის და მოვითხოვ ნარკოლოგის დასკვნას. ვინმე ხელი ქონდა ტონომაია. რა თქმა უნდა, უცნების ბიცეფსიანმა ბიჭებმა. ეს უბანი უნდა ჩაიშალოს და ზოგადად ეს დემოკრატია არ არის. ეს მე არ ვიცი. ეს არის კატასტროფა. ხუჭა, აი ასამდე. აი ესე პირდაპირ აიღეს და ჩააგდეს ხუჭში. ამას უსინდისობა ქვია. მე ძალიან მწყვენია რომ ქართული ოცნების წევრი ვიყავი. აი ძალიან მწყვენია. და ისეთი რაღაც თუ ხდებოდა, მაგრამ როგორ არ დამირეკე ადრე. ამან დამირეკა ხო წამოვედი მე მეცამეტე უბანშიც მიყირებდნენ იგივე. ვიდე დარი შეიძლება შენ არ დაგირეკია ჩემ. მე ახლა მე სანამ დატოტრე ვერ გამედი მე. ჩვენ სულ გარდიდე კიდე